მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და სასიამოვნო კომპლიმენტებისთვის, რომელსაც ჩემთვის იმეტებთ და არ იშურებთ არასდროს. აი ახლა კი საჯარო გაჩნდა ვნახოთ სახელწოდებით, რას მოგიტანთ 2026 წლის დასაწყისი ზუსტად. 2026 წლის დასაწყისში მთავრდება თქვენი კარმული მდგომარეობები ეტაპობრივად, მაგრამ ძალიან საინტერესო შეგრძნებები, საკუთარ თავთან საინტერესო ვერსიობას მიაღწევთ. თქვენი თავის საუკეთესო ვერსია გახდებით, იბრძვით და რაღაცა კონფლიქტურ ფონებში ხართ, რაღაც არჩევანთან დაკავშირებით საკითხებში და ამაში გამარჯვებული იქნებით. მოკლედ ძალას იპოვით და იმ ჟინკას და ჟინს, რომ თქვენს მტერს კი არა, თქვენ თავს დაუმტკიცოთ ყველაფერი და იმედსაც მიხვდებით, რომ დასამტკიცებელი მტერთან კი არა, მხოლოდ საკუთარ თავთან გაქვთ ყველაფერი. მადლობა ყურადღებისთვის და ვისაც პირადი კონსულტაციები გაინტერესებთ და მწერთ ხოლმე იქ კომენტარებში, სად დამიკავშირდეთ პირად კონსულტაციებზე, შეგიძლიათ რომ TikTok-ში მომწეროთ, შეგიძლიათ WhatsApp-ში, Viber-ში ან Instagram-ზე. მადლობა ყურადღებისთვის.